შובულებიდან დაბრუნებულმა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ თამაზ მეჭიაურმა ლარის გაუფასურებაზე ისაუბრა და ეროვნული ვალუტის გაუფასურების პროცესი პრეზიდენტის ვეტოს დააბრალა ამას მეჭიაური პრეზიდენტის უგნური გადაწყვეტილება რომ არა დღეს ლარი ასეთ მძიმე დღეში არ იქნებოდა ლარის გაუფასურება ნაციონალური მისიბრალიც არის მისმა ვეტომ ამაში დიდი წვლილი შეიტანა თვენახევრის წინ ჩვენ ფინანსური ზედამხედველობის საბჭოს შექმნის შესაძლებლობა მივიღეთ საბჭო თვენახევრის წინ ამოქმედდებოდა მარგველაშვილს თავი რომ არ გამოეჩინა ეროვნული ვალუტამ გაუფასურება ჯერ კიდევ გასული წლის ნოემბრიდან დაიწყო. ლარის გაუფასურების მიზეზი როგორც საგარეო, ისე საშინაო ფაქტორები გახდა. მართლმომგ undმა ლარის გაუფასურება თავიდან საგარეო ფაქტორებს დაუკავშირა. მოგვიანებით კი მათ ეჭვი ეროვნული ბანკის პრეზიდენტ srcset მიიტანეს. ერთ-ერთი პირველი, ვინც ლარის გაუფასურებაში ეროვნული ბანკი დაადანაშაულა, ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი იყო. გიორგი ხადაგიძემ ეროვნული ვალუტის კრიზისამდე თავისი უმოქმედობითა და არასწორი მმართველობით მიგვიყანა განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. ამის პარალელურად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა პარლამენტში ეროვნული ბანკისაგან საბანკო ზედამხედველობის გამოყოფის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა დაარეგისტრირა. ინიციატორების მოსაზრებით, კანონში ცვლილებების შეტანა ლარის გაუფასურების ტენდენციას შეაჩერებდა. არასამთავრობო ორგანიზაციების პრეზიდენტის, ასევე სოფლიო ბანკის საერთაშორისო სავალუტო ფონდის, ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის და აზიის განვითარების ბანკის პოზიციით, აღნიშნული საკანონმდებლო ცრუება ლარის კურსის სტაბილიურობას ვერ უზრუნველყოფდა. მეტიც, აჩენდა საფრთხეს, რომ ეროვნული ბანკისაგან საზედამხედველო ფუნქციის გამოყოფა მისი დამოუკიდებლობის ხარჯზე ამცირებდა. ამის მიუხედავად, 17 ივლისს პარლამენტმა თამაზ მეჭეაურის საკანონმდებლო ინიციატივა მესამე მოსმენით დაამტკიცა. აღნიშნულ საქართველოს პრეზიდენტის ვეტო ქუა პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო თანახევრის დაგვიანებით. 3 სექტემბერს დაძლია. საპარლამენტო უმრავლესობას პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა ჯერ კიდევ აგვისტოში რიგარის შეセიაზე შეეძლო, თუმცა უმრავლესობამ ამOutputFilet არის არგებლა და ვეტოს დაძლევა საშემოდგომო სესიისათვის გადადო. პარლამენტის ვიცესპიკერის მანანა კობახიდის განცხადებით, იმ დროს არ დადეგების პერიოდი იყო და პარლამენტის რიგარის შეხტომის ჩატარების ვალდებულება არ გქონდა. მართალია პრეზიდენტის ვეტოს ლარის გაუფასურებასთან კავშირი არ ხონია, თუმცა თუ საპარლამენტო უმრავლესობის აზრით აღნიშნული კანონის მიღება ქვეყნის ეკონომიკური სტაბილურობისთვის ასეთი მნიშვნელოვანი იყო, მაშინ მათ ლოგიკურად ამ კანონის მიღება და პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა შემოდგომი სესიისთვის არ უნდა გადაედოთ. საბანკო ზედამხედველობასთან დაკავშირებით მიღებული ახალი კანონის არქონია და არ შეიძლება კონდენს კავშირი ლარის კურსთან, რადგან რაც ხდება დღეს ლარის კურსის გარშემო ეს არანაირად არ არის გამპირობებული ამ სამსახურის მუშაობით და არც აქვს ამ სამსახურს ბერკეტები, რომ ლარის კურსის გამყარება ან გაუფასურება გამოიწოს შესაბამისად პარლამენტი ადრე მიიღებდა وقვიアナ ამეკანus და თუ ვეტოს არ დაადებდა პრეზიდენტი და ექსსავსახური ახალი სტრუქტურით დაიწყებდა ფუნქციონირებას ამას ლარის კურსზე გავლენამდე არ იქნებოდა. აღსანიშნავია რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ეროვნული ბანკის შესახებ სარჩელი წარმოებაში მიიღო და საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს მუშაობა შეაჩერა. პრეზიდენტის ვეტო საქართველოს პარლამენტმა 3 სექტემბერს დაძლია. ამის მიუხედავად, ეროვნული ვალუტის მკვეთრი გამყარება ამ დრომდე არ შეინიშნება. ფაქტმეტრმა დეპუტატ თამაზ მეჭიაურის განცხადებას მის ხელთ არსებული ვერც ერთი ვერდიქტი ვერ შეუსაბამა, ამიტომ ჩვენი კოლეგა ორგანიზაციის სანდიეგოს ხმის ვერდიქტს დავესხეთ დავასკვნით, რომ თამაზ მეჭიაურის განცხადება არის იაფასিয়ანი პროპაგანდა.